მოქალაქე, რომელიც თვითიზოლაციის წესებს დარღვევს, მის წინააღმდეგ მკაცრი ზომები უნდა გატარდეს, ასეთია გორელი პოლიტიკოსების შეფასება. ისინი აცხადებენ, რომ კორონავირუსის შესაძლო გავრცელების თავიდან ასაცილებლად ჯანდაცვის ცენტრის მიერ გამკაცრებული ყველა რეკომენდაცია უნდა შესრულდეს, რათა პანდემია თავიდან იქნას ასაცილებული. მათივე თქმით, თვითიზოლაციის წესების დარღვევის შემთხვევაში ყველა მათგანი იძულებით კარანტინში უნდა მოათავსონ ამ დროისთვის თვითიზოლაციის წესის დარღვევის გამო საკარანტინო ზონებში იძულების წესით 12 ადამიანია გადაყვანილი. შეგახსენებთ, რომ საქართველოს ტერიტორიაზე მყოფი ყველა პირი ვალდებულია დაემორჩილოს საზოგადოებრივი ჯანმრთელობის სფეროში მოქმედ საქართველოს კანონმდებლობის მოთხოვნებს და პატივისცემს საზოგადოებრივი ჯანმრთელობის სამსახურის გადაწყვეტილებებს. სხვათაშორის სისხლის სამართლის კოდექსით 119 მუხლით არის გათვალისწინებული ის, რომ ანუ დამამძიმებელ გარემოებებში და მათ შორის შედის, რომ რამე ისეთ საშიში ეპიდემია, რომელიც აქვს ადამიანს და მას ანუ კანონი დაუდგენს ხელისუფლება იმას, რომ ან თვითიზოლაციაში იყოს, ან სპეციალურ დაწესებულებაში და ამას არ გვერდს, შესაბამისად ხდება სხვადასხვა ღონისძიებების გატარება. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია ეს ფაქტი, იმიტომ რომ ადამიანები რომლებიც არ გვერდს იზოლაციას, ელემენტარული უნდა ქონდეს გათვალისწინებული, რომ პირველ რიგში უნდა გაუფრთხილდეთ ახლო მყოფი ადამიანების ჯანმრთელობას, უნდა გაუფრთხილდეთ სახელმწიფოში არსებულ მდგომარეობას და მაქსიმალურად ავიღოთ პასუხისგებლობა, რათა თავიდან იქნას აცილებული ის მდგომარეობა და ეპიდემია, რაც მსოფლიოს მასშტაბით ზვინვარებს. ქალაქო აქტივობა და შეგნება უნდა გაგვაჩნდეს ყველას და რა თქმა უნდა იყოს დაშიადი, იმიტომ რომ სხვა ადამიანები არ დავაზარალოთ. იძულებითი წესით უნდა მიიღოთ და საერთოდ აქ მთავარია, ყველაზე მთავარია, მაინც საზოგადოებას ჰქონდეს თვით შეგნება იმისი, რომ თავისი მეზობლები, ნათესავები, ოჯახის წევრები არ დააზარალონ. ამას რა დასჯა უნდა? ოჯახის წევრს არ უნდა გადაძდოდა თვითიზოლაციაში იყო, ამას დაჯარიმება ისა და უშველი, ამას უნდა შეგნება. იძულების წესით შეიძლება გაკეთდეს. ხო, უნდა ვაიძულოთ, უნდა ვაიძულოთ, სხვანაირად არ შეიძლება. ეს ადამიანის სიცოცხლეს ეხება და ვფიქრობ უკვე სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ეს პანდემიად გამოაცხადა და ეს უკვე საგანგაშოა, ამიტომ ყველა უნდა მიიღოს შესაბამისი ზომები. თითოეულ მოქალაქეს ჩვენი უფლებები და მოვალეობები გაგვაჩნია ამ თემაზე, ამიტომ უნდა ყველა ფერი დაცული იქნას, როგორც ჩვენი უფლებები, ამასთან ჩვენი მოვალეობებიც უნდა შევასრულოთ აუცილებლად და ერთ-ერთი მოვალეობა, თუ იქ რაიმე საეჭო გაჩნდა, ის თვითიზოლაცია უნდა მოხდეს და ის საკარანტინო სისტემა, რომელიც მოიცავს აი ამ პროცედურებს, რომ ეს კორონავირუსი არ განვითარდეს და არ მოედოს ქვეყანას.